საღამო მშვიდობისა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ოჯახის წევრებო. ვიცი რომ ტრებიც მიყურებენ. მაგათაც მივესალმებ. თუმცა უმცირესობაში არიან და ეს ძალიან კარგი. ჩემი და თქვენი დამსახურება. არ ცოტა, მაგრამ ძალიან მომინდა რომ ეს აყურები გამეკეთებინა. ხო და მეკეთოს. მოკეთ. ეს იქნება საკმაოდ იშვიათ ვიდეოთაგანი. მე მინდა რომ ვილაპარაკო ჩემზე და იკაზე. შევრიგდით. ვილაპარაკეთ ევაზე ძინა. მოკი ვილაპარაკოთ ხოდა ჯერ მეორე დაში გავერთ, მაგრამ ხმა და ბალტონებში ვერ ვისაუბრეთ ამიტომ მე. გადავწყვიტეთ რომ წამოსულიყავით ეზოში და თქვენ არ ესწრებოდით, ორე 900 ლარი ესწრებოდა. არა, კი არ გვყიროდით, უბრალოდ მე ხო იცი ისეთ ხმა მაღალი ლაპარაკი ვიც. იკანს არა ხმა და ბლამო ლაპარაკი და ემოციებზე მითუმეტეს. მოკლედ ვილაპარაკეთ, ვიყვირეთ, ვიტირე. და შევრიგდით. ეს ნახეთ პოსტა. მაგრამ მაყურებელი მყავს აქ. რა მინდა თქვა? მე მინდა თქვა, რომ მე ვიცი რომ აქვს ძალიან ბევრი ნაკლი. და მე ვიცი რომ იკასაც აქვს ბევრი ნაკლი. ანუ ადამიანები ვართ და გვაქვს ბევრი ნაკლი. სიმართლე გითხრათ, მე რო თორნიკე და ანდრია მყავდა, მე რაღაც პერიოდის მერე აღარ ვაპირებდი ურთიერთობას, არ ვფიქრობდი ურთიერთობაზე საერთოდ. როცა გავიცანი იკა. და ასევე საერთოდ არ ვფიქრობდი მესამე შვილზე. მინდა რა ჩემს ბიჭებს ყველაფერი ქონოდათ. ყველაფერი მხოლოდ მათი ყოფილიყო და მათ შორის მეც. ამიტომ არ ვფიქრობდი არც ურთიერთობას და არც ბავშვს. თუმცა მე მჯერა იმისი, რომ შეუცნობელია გზები უფლისანი. და სულ რომ ჩემი და იკას ურთიერთობა გაფუჭდეს და დავშორდეთ, მაინც არასდროს არ ვიტყვი შეცდომა იყო. იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ უნდა მოხდეს და ყველა ადამიანი და სიტუაცია რაღაცას გვასწავლის, ესე იგი ამ მომენტში ჩემთვის ეს საჭირო იყო. და ახლა როცა ევაც არის, იჩუმეტეს. ევა უნდა მოსულიყო ამ ქვეყნად და სხვანაირად ვერანაირად ვერ მოვიდოდა. ჩო არა მე და იკა ჩვენი ერთად ყოფნა. ჩვენ ერთად ყოფნა რო გადავწყვიტეთ. ყველა ადამიანი თავისებური. მე ვარ ძალიან ანუ არ მიჭირს ურთიერთობები ადამიანებთან, ღრმას არ საუბრობ. აი სადაპირო, აი გალაც წავიდე, გავიგო, დავიწყო რაღაცა, გავაკეთო, მე ეს არ მიჭირს. იკასე გუჭირს. მე თავიდან ვიფიქრე, რომ იქიდან გამომდინარე, როცა იკა თბილისს ჩამოვიდა, თბილისს არ იცნობდა. ის დაიწყებდა მუშაობას, ან მოგვიანებით, როცა გაიცნობდა თბილის, მიეჩვეოდა აქაურობას, მე ბავშვებს, ლიას, ასეთი ალბათ მარტიში, ხო იცით? და მე იქამდე მე გავაკეთებდი ჩემს საქმეს და მე იქა დაიწყებდა თავის
არ ვიცოდი მომენტში რა შეიძლება ყოფილიყო. რაც იქნებოდა მოკლედ სამსახურს მუშაობას. მე უნდა ვთქვა, რომ არ ყოფილარ ქალი არასდროს ცხოვრების არც ერთ ეტაპზე, რომელიც ფიქრობდა, რომ აი გავთხოვდები იმისთვის, რომ ქმარმა პირობები შემიქმნას. ანუ მე არანაირად არ გამსჯიმ ქალებს, ვისაც ამის სურვილი ჰქონდათ. უბრალოდ იმას ვამბობ, მე როგორ ვიყავი. ანუ ჩემს ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სიყვარული, ადამიანი და ურთიერთობა. და მე თუ ექნებოდა პირობები და მე შემიქმნიდა, ყველას გვიყვარს. აი ყველაფერი. და თუ არ ექნებოდა კიდე, ანუ მაგის გამო მე ადამიანზე უარს არ ვიტყოდი. არასდროს არ მიოცნებია, უფრო მეტიც, ანუ იყვნენ ბიჭები, რომელსაც მირიგებდნენ ჯერ კიდე 16 წლის, ამიტომ ადრე გავთხოვდი და 16 წლის ასაკში კი როდამეც და ალბათ უფრო მეტი იქნებოდნენ. აი კარგი სასიძოები, რაც მოიაზრება ხოლმე რეგიონებში, ანუ სახლი აქვს, მანქანა აქვს, ამ ბიზნესი აქვს თავისი, ამე მაღაზია, ან ორი მაღაზია, ან მუშაობს სადმე ბუღალტერი ან რაღაც ეგეთი. და ანუ ადამიან, რომელიც შეგინახავს, რომელიც გარჩენს, რომელიც როგორც იტყვიან ხოლმე ხელის გულზე გატარებს. მარა ანუ მე ჯერ ერთი ძალიან დიდი პროტესტის გზნობა მიჩნდებოდა, როცა ჩემთან მოდიოდნენ, რომ აი მიჩნდებოდა შეგზნობა და გამყიდოთ. და უკვე არ მომწონდა ადამიანებს ეგრე მირიგებდნენ, ასე ვთქვათ, ნუ ხასიათი მაქვს ეგეთი. და მეორე კიდე, როცა ვისთანაც მასეთთან მქონდა საუბარი, ანუ ჩვენ საერთოდ არ ვიკვეთებოდით არაფერში. მე კიდე მარტო მაგისთვის ვერ გავთხოვდებოდი. მე რო იკას შევხვდი, ვიყავი სუსხანაირი და ეხლა ვარ სუსხანაირი. დიდი ალბათობით ეხლა რო შევხვედ როდიკას, ჩვენ ოჯახს არ შევხვდით. იმიტომ რომ მე და იკას ვარ ძალიან განსხვავებულები. თუმცა არის რაღაცები, რაშიც ძალიან ვიკვეთებით. არის რაღაცები, რაც მე ძალიან მომწონს მისი და მას კიდე ალბათ ჩემი. ის რომ იკარის ალალი ადამიანი, ეგ ვავი, მაგაზე არასდროს მქონია ეჭვი. და ასევე ის რომ გააკეთებს რაც შეუძლია, მაგაში არ მქონია არასდროს ეჭვი. მაგრამ ეხა ჩვენი პრობლემა რაშია ხოლმე? ჩვენი პრობლემა არის ხოლმე იმაში, რომ მე მას ვერ ველაპარაკები. ანუ როცა ველაპარაკები, თუ მიმღებლობა აქვს, მაშინ ძალიან კარგია ხოლმე. აი ჩხოროწყუში რომ ვიყავით ბოლოს და იქიდან რომ მოვდიოდი, ჩვენ გზაში ვილაპარაკებ და ესეთი ლაპარაკი, როცა მიმღებლობა არის და ერთმანეთის გესმის, გვახლოებს ძალიან. ხოლო პირიქით, როცა ეუბნები რაღაცას და ადამიანი არ გისმენს, ეს პირიქით აშორებს ძალიან. ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ გვქონდა, ასე ვთქვათ, აზრთა კონფლიქტი ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით. დიდი ხანია, ანუ მე მესმის, რომ ისთვის პირველი შვილია, რომ ის თვითონ ძალიან ფრთხილია. ეს ყველაფერი მე მესმის, მაგრამ მე არ მინდა, რომ დაზარალდეს ბავშვი. ანუ ბავშვები, რომელსაც უკრძალავენ, რომელსაც ზღუდავენ, ისეთ რაღაცებში, რაც საშიში და სახიფათო არ არის მათი სიცოცხლისთვის და არც სხვას არ აზიანებს არავის. ანუ აი ამ ყველაფერს, რომ უკრძალავ, სამყაროს შეცნობას, რომ უკრძალავ, მერე ბავშვი იზრდება უინიციატივო, აღარ ცდილობს შიშის გამო. ანუ ხდება რაღაცების ჩაკვლა. და მე ყოველ ჩერზე ამას ვეუბნებოდი და იკას უბრალოდ არ ესმოდა, არ მისმენდა. მე ვრაზობდი ამაზე და ეს რა თქმა უნდა არის რჩება გულში. მე ასევე იყო ინციდენტი, რომელმაც ეს, ანუ ძალიან ბევრჯერ მინდოდა, რომ მე ლაპარაკა, მაგრამ ვერ ვილაპარაკე, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ ვთქვათ,
თუ მე ემოციურად განვიცდი რაღაცას, შვიდად რო ადამიანს დაველაპარაკო, არ შემიძლია, ანუ კი არ ლანძღავდა ვაგინებ. უბრალოდ ემოციურად გადმოვცემ, როცა ემოციურად გადმოვცემ, მისგანაც ვიღებ ემოციებს და აგრესიას. როცა სახში არის აგრესია, სახში არის ხმამაღალი კაცის საუბარი, მე ამას მიჩვეული არ ვარ. მე ეს ძალიან ცუდად მხდის და ვფიქრობ, რომ ბავშვებისთვისაც ეს ძალიან ცუდია და აქენ გამომდინარე ძალიან არ მინდა ხოლმე, რომ ეგ მოხდეს. ამიტომ უბრალოდ აღარ ველაპარაკები ხოლმე და აი ეხლა ბოლოს ძალიან დიდხანს არ გვილაპარაკია, სწორედ იმის გამო, რომ მე თავიდან მინდოდა ამერიდებინა ჩხუბი, ასე ვთქვათ, გაუგებრობ. ამიტომ არ ვამბობდი და ხო იცით რა ხდება, როცა არ ამბობ და გიგროვდა, მე აუცილებლად რაღაცა მიზეზი იქნება, რაც ამოხეთქავს. ესეთი მიზეზი იყო, ეხლა ანუ მე რო ვეუბნებოდი დაიწყე ეხლა მუშაობა, მანქანა არისო გასაკეთებელი და ვერ დავიწყებ მუშაობას, მე კი გავიდეთ 1-2 დღე და იმუშავე და მე გააკეთე და მაგის ფულსაც ამოიღებს თქო. არა, ვერ დავიწყებ მანქანა არის გასაკეთებელი. ეს არის საუბარი ერთ დღეს, შუა დღესაც ქონდა და საღამოს, ორივეჯერ მითხრა არა. და მეორე დილას დაურეკა მადომ, უთხრა რომ ეს არის გასაკეთებელი ესეს და იკა შემოდის და მეუბნება რომ უფრო დავიწყო მუშაობა. მეთქი მაგ მანქანით? კიო, აღარ არის მეთქი გაფურჩებული. კი, მაგრამ სხვა გზა არ არის. მეთქი გუშინ იყო სხვა გზა. აი ამაზე ამომასხა. მე ვიყვირე, იმან იყვირა. ანუ ისე ვიჩხუბეთ, რომ მაქედან არაფერი, პროსა შედეგი იყო, დავიცალეთ ორივე, ასე ვთქვათ. მერე გუშინ თვითონ რაღაც ვილაპარაკეთ, ვერ ვილაპარაკეთ და ჩემში დღეს ვილაპარაკეთ შუა დღესას. ანუ მე ვიცი ერთი რაღაცა. უთხარი კიდევაც იკას, მე არ მინდა კაცი მიყვიროდეს, არ მინდა ჩემ სახლში ისმოდეს ქინება. აქედან ჯერ ყვირით იწყება, მერე გინებით გრძელდება და ბოლოს ხელის დარტყმა და ბოლოს რა ვიცი, კლავენ ხოლმე ქალებს. არ მინდა მე ეკლავები. მე მინდა რომ ჩემი ადამიანი კაცი, რომელიც ჩემს გვერდით არის, გვერდში მედგეს, როგორც ფსიქოლოგიურად, ასევე ფიზიკურად. Ну, მე არასდროს არ მომითხოვია შეუძლებელი. უბრალოდ მინდა რა ჩემი ძლია მე გავაკეთო, რა შეუძლია მან გააკეთოს. მე არ ვამბობ, რომ მე სახში ვიქნები და არაფერს არ გავაკეთებ და მხოლოდ შენ გააკეთე. აი მე მინდა რომ ყველაფერი გავიყოთ. ბავშვის აღზრდაც, ფულის შოვნაც, სახლის დალაგე, ყველაფერი. ყველაფერი მინდა რომ გავიყოთ. იკა ამის წინააღმდეგი არ არის. თანახმა. უბრალოდ გაუგებრობა გვაქვს ხოლმე რაში. იმაში რომ ვართ სრულიად სხვადასხვანაირი ადამიანები. იმაში რომ მე რაც მჭირდება ის მას არ ჭირდება. და პირიქით. მე არ ვიცი, მე მაფიქრებ და ძალიან ეს, აი ვფიქრობდი რომ იქნებ ალბათ მაინც მორჩება ოდესღაც ურთიერთობა, რადგან ასეთი განსხვავებულები ვართ. ალბათ არ არის ჩემი ადამიანი და აქედან გამომდინარე მე მისი. მაგრამ აი რო ვთქვა რომ არ მიყვარს, არ არის ეგრე. რა თქმა უნდა მიყვარს. რა ვიცი, ვკითხე და მითხრა რომ მასაც. თუმცა რა ვიცი, მე ვერ გვცნობ. მაგრამ ალბათ ისიც ვერ გვცნობს ამ მომენტში. ჩემგან. ფაქტი არის, რომ იკას არ უნდა რომ დავშორდეთ და არც მე არ მინდა რომ დავშორდეთ. იკას უნდა რომ ვცადოთ და მეც მინდა რომ ვცადოთ. რომ იმუშაოს. რო შეთანხმებულად გავაკეთოთ ყველაფერი, ერთად გავაკეთოთ ყველაფერი. ბავშვისთვისაც რაც უკეთესია ის რო გავაკეთოთ.
დანგრევა არის ძალიან ადვილი. შენარჩუნებაა ძნელი. მე პატარა გოგო არ ვარ. გამოუცდელი არ ვარ. მე ხედავ, რომ იკაზე ვაუყარს. და ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასია. აი დღეს ნახე ერთ-ერთ ჯგუფში თუ გვერდია, გოგომ დაწერა, რომ აი დაწერეთო ფრაზებია ყველაზე ხშირად, რაც გეუბნებათო მამა. და ნუ გოგოებს ეწერა სხვადასხვა ფრაზებია და აი ისე ჩამწყდა გული, ეხა სრემლი მომედია, იმიტომ რომ მე არ მაქვს ფრაზები მამა ჩემის. ანუ მე არ მაქვს წარსულში მამა ჩემი. ანუ აი სადაც დიდი ძლიერი და ძვირფასი რაც არის, არ მაქვს. და მინდა რომ ჩემს გოგონას ეგ ქონდეს. მე ვიცი რომ ევას ვერავინ ვერ შეიყვარებს ისე, როგორც უყვარს იკას, ანუ სხვა კაცი. მე ვიცი რომ იკას ძალიან უყვარს ონიკე და ანდრე და აფასებს, მაგრამ ისიც ვიცი რომ ევას ნაირად არასდროს არ ეყვარება და არც ვითხო. მე არანაირი სურვილი არ მაქვს რომ ვეძებო ვინმე ახალი. არც იმის სურვილი არ მაქვს რომ მარტო ვიყო ცხოვრებისეულად. იმიტომ რომ შვილები როცა ყავს, იპოვო კაცი რთული, ვიდრე ისე, იმიტომ რომ მას შენი შვილებიც უნდა უყვარდეს. და ძალიან დიდი სიფრთხილე და სისათუთეა აქ საჭირო. თან ხო გეუბნებით ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში სიყვარული არის. თუმცა არც ძალიან განსხვავებული. ძალიან. მე მაუბედურებს პატარა რაღაცები. ის რომ არასდროს აღფრთოვანება არ აქვს. ის რომ ყოველს არასდროს არ მოგიწყვიტავს. არ გაგიგიმებს. თავზე ხელს არ გადაგისმევს, აი მეტირება, იმდენად მაკლია ეს ყველაფერი. ვეუბნები. აზრი არ აქვს, იმიტომ რომ არაა ეგეთი. და მე ხო ვუყურებ, ანუ დედასთანაც ეგეთია. არა ძალიან უყვარს დედა. ევას ეფერება, მაგრამ აი ხა სხვა მომები როა იმი მამიტო და აი და უი და რაღაც. არა. არა. გავჩერებულად ქუჩაში და მიყურებია. როგორი ფერებია მამების შვილებს, მაგრამ ძალიან ბევრი ეგ მამა რომელიც ეფერება ბავშვს, ბავშვი უჭირავს სადღაც 9:01 მაქსიმუმ. ბავშვი ყავს დღეში. იკა შეიძლება ყავდეს მთელი დღე. ანუ პლუსები და მინუსები, როგორც თქვი უკვე, აქვს იკას და მეც. თარი არის სამდენად შევძლებთ რომ ერთად ვიყოთ ბედნიერები. მე არ ვარ ქალი, რომელიც დარჩება ურთიერთობაში მარტო იმიტომ, რომ ურთიერთობა კონდეს და მარტო არ იყოს. არა. მე ვუთხარი კიდე აწეგანიკას, რომ მე ურთიერთობაში თუ ვიქნები მარტო, ამას მიჩვენია, რომ ვიყო მარტო და ამიტომ ვიყო მარტო და არა ურთიერთობაში ვიყო მარტო. ვიღაცამ დამიწერა, რომ ეხლა ესე უცებო, რა უცებ არ მომხდარა ეს. ეს გროვდებოდა ძალიან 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 დიდხანს. აქეთ თელი დროის განმავლობაში ესეთი რაღაცები უცებ ამოხეთქავს ხოლმე, თორემ უცებ არ ხდება. ანუ გულწრფელი რომ არის, რაც შეუძლია იმას რომ აკეთებს ხედა. ერთმა ადამიანმა დამიწერა ეგეთი რაღაცა, შენო მარი არ გინდაო. არც შვილი არ გინდაო. მარტო შენი თავი გინდაო. დაუბლოკე. ბოდიში რომ დაგბლოკე. იყო მაგაში რაღაცა ძალიან დიდი სიმართლე. ამაც მე შემომილა წუნა და თან მადგინა. მე მასე ვაპირებდი ცხოვრებას. ჩემთვის, ანუ მე იმდენად პატარა ასაკში გავაჩინე ორი შვილი და ეს იმდენად
სტრესული იყო ჩემი ფსიქიკისთვის. იმდენად დანგრეული ვიყავი ჩემი ბავშვობიდან გამომდინარე, იმდენად მქონდა ჩემი თავი დაკარგული და მინდოდა რომ მთელი ეს დრო სულ ჩემი თავისთვის მიმეძღვნა, რომ ბედნიერი ვყოფილიყავი, რომ მესწავლა, რომ დამეთვალიერებინა სამყარო, რომ ჩემი ეს უკვე გაზრდილი შვილები მყოლოდა და აი დამტკბარიყავი ამ ყველაფრით. ანუ ყოველთვის თავი დაწყა, მე არ მინდოდა. ანუ ჩემ გეგმებში არ იყო. მაგრამ მე არაფერს არ ვნანობ. მე იმდენად ძვირფასი მაქვს, რომ მეტი არ შეიძლება, მაგრამ მე მიჭირს. ანუ მე მიჭირს. სწორედ იმიტომ, რომ მე მინდა ჩემ თავთან მაქსიმალურად კარგად ვიყო და როცა ძალიან ბევრი მოვალეობა გაწევს სულზე, ამას ვერ ახერხებ. მე ამის გამო ჩემ თავს არ ვამტკუნებ. შენ რო ვინც ეს კომენტარი დამიწერე, შენ მე გამამტყუნე ამის გამო და ისე დამიწერე და ამიტომაც დაგბლოკე. ამიტომაც გავბრაზია მეწინა, ნუ ეს არ იყო გაგებით ნათქვამი, ეს იყო ნიშნის მოგებით ნათქვამი თითქოს. ჩემ ერთმა ძალიან ცირფასმა გოგომ დამიწერა, რომ შენო თითქოს ქრებიო. ხო, აი ეგ მაგ. მე არ მინდა რომ ჩავკრე. მე ვარ ძალიან კაშკაშა, ძალიან ისეთი ვარ. არ დაუბადებულ ვარ, როგორც მეორე შესანიშნავმა გოგომ ითქვა, არ დაუბადებულ ვარ იმის, რომ უბედური ვიყო. არ დაუბადებულ ვარ იმის, რომ ჩავკრე. მე უნდა ვანატო, მე უნდა ვიკაშკაშო, მე ბედნიერი უნდა ვიყო. ხო, მე არ ვარ დიასახლისი ტიპი, მე არ ვარ დედა ტიპი. მე ვარ ის, ვინც უნდა აი ჭირაღდანი რო აინთება და რო კაშკაშებს და რო ჩაიწვევა ბოლომდე. აი მე ეგვარ, ვინც ასე უნდა იცხოვროს. ჩემთვის ყველაფერია ჩემი შვილები. მე ვერც კი წარმომიდგენია ჩემი თავი მათ გარეშე, როცა ერთი საათი ევა არ არის და ვერ ხედავ. მე თავს ცუდად გრძნობ და ერთი დღე არ ყოფილა დილიდან საღამომდე, არა თუ 24 საათი, 12 საათის არ ყოფილა, რომელიც მე ევას გარეშე გამიტარებია და თუ იკას ერთი საათი გარეთ წაუყვანი და მე სახლში დავრჩენ და დავდიოდი სახლში და ვამბობდი სად არის მეთქი, ისე მენატრება. მაგრამ მე შეიძლება ადრე რო არ გავთხოვილიყავი და ახლა 23 წლის რო ვიყავ, შეიძლება საერთოდ არ გავთხოვილიყავი. არ ვიცი, ანუ აი ლია რო ამბობს რომ ძალიან აქ ეს მოთხოვნილება ძალიან ქონდა, აუცილებლად დედა გამხდარიყო, უცებად ქმარიყო და ოჯახი. მე არ ვარ ეგეთი, მე კარგად ვიქნებოდი ჩემ თავთანაც. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ჩემი ადამიანი მეპოვნა და მე არ ვიცი, ჩემი ადამიანი არ არსებობს. ხოლოდ ჩემშია, თუ მე ვარ ჩემი თავისთვის ჩემი ადამიანი. ყველას აქვს რაღაც თავისი, რაღაც განსხვავებული. რაღაც რას უნდა შეეწყო, რაღაც რას უნდა მიიღო. ანუ თუ ვთქვა იკაუშებს შეცდომს, არა იმიტომ რომ მე ეზარება ან არ უნდა. უბრალოდ იმიტომ რომ ისეა გაზდირი და ისეთი ტიპია, რომ აი რაღაც სიახლეები უჭირს. თავის იმედი არ აქვს ალბათ. ჭირდება დახმარება. და მეორეს მხრივ კიდე მე შეიძლება ამ მომენტში ოცა ძალიან დავიტვირთე. მეც ჭირდება დახმარება და აქენ გამომდინარე მე მას ვერ ვეხმარები და ეს ქმნის კონფლიქტს. შევრიგდით მოკლედ. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ყოველ შემთხვევაში მას აქვს უბილი, რომ ვცადოთ და მეც. და როცა ვფიქრობდი დაშორებაზე, მე მივხვდი, რომ მე ეს არ მინდა და ეს მასაც არ უნდა. ამიტომ ვცდით მანამ, სანამ გვენდომება. არ ვიცი ეს რამდენ ხანს გაგრძელდება. მე არ ვინანებ. თუ ეს არ დამთავრდება წარმატებით, მე არ ვინანებ ამას. მე ვიტყვი, რომ ყველაფერი გავაკეთე და არ ვინანებ იმ წლებს და არ ვიტყვი, რომ დავკარგე. თუ წარმატებით დასრულდება, ვიტყვი, რომ ხირდა. მაგრამ ტყუილში არ ვიცხოვრებ. ტყუილში არ ვიცხოვრებ, რომ თავი მოვიტყუო და უბედური ვიყო. აი, ეს არ მინდა. ეს არ მინდა. რატო გიყვებით ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ჩემი ოჯახის წევრები ხართ. იმიტომ რომ
მე მარტო ამას ვერ გამოვიტან. მე როცა ცუდად ვარ, მე არ შემიძლია, აი რა უნდა გითხრათ? ცუდად ვარ. რა უნდა გითხრათ? რატო იმ დღეს მე არ შემიძლია სიცილიანი ვიყო და ჩამოჟამული ვიჯდე თქვენთან და მოგატყუოთ, თუ არ გადავიღო იმ დღეს ვიდეო და მეორე დღესაც ხომ უნდა გითხრათ, რატო არ გადავიღე ვიდეო? მე ხო მაქსიმალურად ღია ვარ თქვენთან, მე ხო ჩემს ცხოვრებას გიზიარებთ, ანუ რამდენადაც შეიძლება, ანუ მე ყველაფერს გიზიარებ, რაც შემიძლია მე გაგიზიო, რაც ჩემზეა დამოკიდებული. აი რაღაცებს ვერ გეუბნებით, რაც მჭამს, მაგრამ ვერ გეუბნებით, იმიტომ რომ ეს მარტო ჩემს შესახებ არ არის და ამის თქმა მე კი არა, ანუ სხვებსაც იმოქმედებს და ამიტომ არ რაღაცები, რაც მე ვერ ვამბობ, მაგრამ რაც მე შემიძლია რომ გითხრათ, ხო? რავი, რაც მე შემიძლია გითხრათ, არ შემიძლია რომ ის არ გითხრათ. აი ხო არის რომ მალავენ აქვთ კონფლიქტი, მალავენ და ერთ დღესაც დაშორდებიან და მე რომ რა მოხდა, ხო ესეთი კარგად იყავით და არ არის ეგრე, ან თუნდაც ლიასთან, ხო? რატომ ვარ ხოლმე ზოგჯერ ასეთი უხეში, ხო? ხო, ყველაფერს აქვს მიზეზი, არაფერი არ არის უმიზეზო, ხო? ანუ კიდე არის რაღაცები სხვა ადამიანთან დაკავშირებული, მას ვერ ვამბობ. ანუ სხვა მისესთან გამო, ხო? ყველაფერს ვერ იტყვის ადამიანი, მაგრამ აი ის რომ რაც ხდება მე დავმალო. ანუ მე ამას არ ვაკეთებ ჰაიპისთვის, ამას არ ვაკეთებ არაფრისთვის. უბრალოდ აი იგივე შხაპის მიღება თუ კბილის გახეხვა თუ ჩაცმა, ანუ მე ავირჩიე გზად რომ ღია ვიყო თქვენდამი. და ღია ვარ, ეს ნამდვილია. ეს არ არის დადგმული, ეს არ არის პრაიმ ჰაუსი. აი დამიწერეს კომენტარებში, წადიო და კარგი პრიზიც არიო და საშენოაო და მე ჩემო გამომწერმა უპასუხა და მე ზუსტად ვიზიარებ მაგ აზრს. მე არ ვუყურებ პრაიმ ჰაუს, მაგრამ Facebook-ზე დევს ხოლმე ნაწყვეტები და შემხედრია. ანუ მე ვხედავ რომ ეგ დადგმულია, მე ვხედავ რომ ეგ ნაკარნახევია. ანუ რაც იყიდება, ასეც ხალხი უყურებს, ანუ აი ეს არის. ანუ მე იქ ვერ გავწლებ. X სიმართლე არ არის და მე იქ ვერ გავწლებ. ანუ ჩემი ცხოვრება შეიძლება ვიღაცას მდორედ მოეჩვენოს, ხო, სიტყვაზე. შეიძლება ვიმეს მდორედ მოეჩვენოს. და ეს სიმართლე, ანუ ისეთია როგორიც არის. მე ხელოვნურად არაფერს არ ვქმნი, არც დაღმართებს და არც აღმართებს. აი რაც არის, ეს არის და ამას გაჩვენებთ. და ამიტომ მიყვარს ძალიან და ამიტომ ხარც ჩემთვის არიან ახლობლები და ძვირფასები, რომ ამას გიზევთ, ეს კატა ზუსტად აი ტელეფონის უკან წის და ისეთი საყვარელია და შემეძლო შვენება. ანუ რა ახლოს ზის. აი აქიდო შტატივი. ანა აქ. საყვარელია, გიშდები ამას. უკვე თავისად გძნობს აქაურობას. ხო. ამიტომ გიზიარებთ. მე იკაზე არაფერს არ ვამბობდი, როცა წერდნენ რომ აი იმუშაოს და რაღაცა მაღაზიაც არაფერს არ ვამბობდი, იმიტომ რომ ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ მე მაღაზია არ ფიქრობ. ეს იმას არნიშნავს, რომ რაღაცები არ მაწუხებს. უბრალოდ არ მინდოდა ამაზე გამწვავება, ამაზე საუბარი. მე მას მხარს უჭერდი ამითი. და ეხლა როცა ამგან მხარს არ უჭერ, არა, უბრალოდ გავხსენი ეს ყველაფერი, გაჩვენეთ ჩემი გული, ჩემი ოჯახის სიტუაცია და ისიც რომ ხო, ოჯახში ასეთები ხდება და რომ მე ვცდილობ და მართალია არაფერი ისეთი არ მომხდარა ხალატი და რამე გამოუსწორებელი, მაგრამ მე ვთვლიო თუ სიყვარული არ არის, ხო? გინდაც ხალატი არ იყოს, ოჯახიც არ უნდა იყოს, ხოლო თუ სიყვარული არის, ყველაფერი მოგვარდება. ძალიან ვაფასებ მე იმას, რომ მე დავინახე, რომ ადამიანს უნდა რომ ერთად ვიყოთ. უნდა. მზადა იყო ყველაფერი გააკეთოს, იმიტომ რომ უნდა რომ ერთად ვიყოთ და ეს, რავი, ჩემთვის ძალიან ძვირფასია. არ ვიცი მეტი რა გითხრათ. კიდე გამახსენდება რაღაცები, თქმაც მინდოდა, მაგრამ აი ძირითადად ეს იყო. თუ ეხლა
პრობლემები გაქვთ თუ ახლა გასაკაცე ხარ? აი თუნდაც ის რომ ფიქრობ, ხო? აი როგორ მოიქცე? როგორ გააგრძელო ცხოვრება? ანუ არ იჩქაროთ. არ ვიცი, ყველასთვის არის თუ არა ეს რჩევა სწორი. ყველა ადამიანი თავისებურია, ზოგს უცებ უყარს გადაწყვეტილების მიღება, აი პირადად ჩემთვის, ხო? მე არ ჩემთვის ძალიან მტკივნეული. ანუ მე ბოლომდე უნდა მივიდე, სულ ბოლომდე და უნდა ვიცოდე, რომ არ ღირს, რომ დავამთავრო. ან კიდე პირიქით, ბოლომდე მივიდე, რომ გავიგო, რომ ღირდა. ანუ არ შემიძლია შუაგზიდან თუ დარწმუნებული 100%-ით არ ვარ, არ შემიძლია შუაგზიდან რომ ადამიანი მივატოვო. მიჩვენოს, როცა ბავშვია, თუმეტეს როცა თავი ძვირფასია ჩემთვის ეს ყველაფერი. ჩემი თავი ძვირფასია, რა თქმა უნდა, და არც იმას დაუშვებ, რომ მე უბედური ქალი ვიყო. ყველაფერი თანდათან, ყველაფერი ნელ-ნელა დაკვირვებით და დრო ყველაფერს გამოაშენს, ყველაფერს დაალაგებს, ყველაფერს დაარქმევს თავის სახელს. უბრალოდ ერთადერთი ის არ მინდა, რომ აი ბედს შეგუებული ქალი ვიყო, ეგ არ მინდა. აი ეგ არ მინდა. და რასაც გადავწყვე, მინდა ეს იყოს ჩემი საუკეთესო გადაწყვეტილება. ფიქრობ, რომ დღეს აი ეს არის ჩემთვის საუკეთესო გადაწყვეტილება. და მე როის სახლიდან გამომაგდა თქვენ გიყვებით. ეს ჩემს ურთიერთობას არ აფუჭებს. ძალიან ვაფასებ მაგას იკაში, ძალიან, რომ მას ესმის ჩემი საქმის და ის საერთოდ არ ერევა. ანუ ის მე მაძლევს გასახანს, მე წავიყვანო ჩემი არხი ისე როგორც მე ვთვლი საჭირო, ისე რომ არ ერევა არანაირი, რომ ეს არ გააკეთო და ეს არ თქვა და ეს. ანუ ჩვენ ურთიერთობაზე არაისახება ეს ყველაფერი უარყოფითად და ეს ჩემთვის ციტრამ ხელა რაღაცა. მე ერთი დღე ვერ გავჩერდებოდი კაცთან, რომელიც მეტყოდა, რომ ახლა ეს არა ჩვენო. ერთი დღე. ბიჯო, ბიჯო, რა კარგი ხარ ბიჯო. აი მე მშია. წესია და მიჭამია ეს ორი დღე. დღეს უფრო მარა გუშინ. ყველაფერი კარგად. ხო კარგად იქნება ფიშო ყველაფერი. მე ხო მოგიყვანე შენ სახლში. ხო კარგად არის ხო ყველაფერი ფიშო. აი ფიშო. კრუტონა. და ბუძკლა ისეთ დაია. ადრე როგორ მოსწონ, ადრე რა რომ მოვიყვანე, სულ უნდა და ხელში ამეყვანე. და ეხა უყურე, სულ გადამიხდება ხო. ეს მაიმუნისტაკი ეს. მაიმუნისტაკი ფიშო. მინი. აა გამოდი არ დაიცე ზედ რამე, აცადე. ბიჭო. ბიჭო გამომწერებს მიალერსიაბა. ოი ოი ოი. ბიჭო. ფეთერ. ფეთერა კატოსი. ქროტონე. აუ ჩიკეს მე თუ არ მაგ აი მე ხალხო ეს კამი გატეხა თორნიკე. რა გაჩვენებთ. აი ეს ზე დამდგარა თუ რა ვიცი რა ქნა და ესე იგი რომ დავჯდები, აი ეს ხორცში შემერჭობა და დაიკეტება და აი მე რა გამწარებული ვარ ხოლმე. ვერ წარმოიგეთ რა გამწარებული ვარ ხოლმე. ვაღდამდე ინკლუსიკები გვაქვს. ესეთი პროცესია გადაჩვევა ბავშვის. იცით რა მხელა თუ ერთი მომეხსნა თითქოს მხრებიდან. იცით თითქოს როგორ ამოვისუნთქე, როგორ აი გავბედნიერდი, ჩავისუნთქე ისევ ჰაერის თავი ბედნიერად ვიგრძენი. ისევ აი რაღაც აი ეს
ლია კიდე ბაზარში წავიდა. ლია არის საერთოდ ჩორტის ჩამგდები ადამიანი, აი ადამიანი, რომელსაც სხვა რაღაც ადამიანის რაღაცები არ მოწონს და სულ ამბობს, რაც არ მოწონს და ანუ ეგეთი რაღაცა, მარა თუ დაინახავს, რომ შეიძლება ოჯახი დაიშალოს, მე სულ აღარ დადიოდა და სტიროდა, რომ ჩვენ რო ჩხუბობდით რა ქეზოში. ერთი ათი ჯერ ჩამომეთქი, ადი, ძრის ხანწუს კი უნდა გავკიდო, ხანის გავრეცხო, ხანის გავრეცხო, ჩამოვიდიოდ და ვაგდებდი მეთქი, წადი, ადი, ზემო დაგვაცადე ლაპარაკი. ხო და ნახეთ, აი ეს არის ხოლმე ჩემი ემოციები, ხა საერთოდ არ ცხელა. ხო და განიცდი და ხა შეამჩნია, აფი არ მიგქვია, მარა შეამჩნია რომ შევრიგდით. ისიც არ მიგქვია რომ შეიძლება რაღაც სერიოზული იყოს და რაღამე და საფრთხე არ მიგქვია და მარა შეამჩნია ეგეც და განიცდი და ხა რომ ეგეც შეამჩნია რომ ჩაიარა ყველაფერმა. მოვიდა და ბაზარში უნდა წავიდა. ბაზარში წასვლა უყარს და რაღაც განტურთასავით არის ხოლმე მაგის. თქვენ არი ფიქრობთ, რომ ბავშვი სხვა ლამაში ჩავსვავთ, ეს გადაიღრება და ახალი წყალი გათბება ბავშვისთვის. არანაირად არ ფიქრობთ, რომ მაგაში შეჭდება ბავშვი. ნახეთ, ეს როგორ გაიზარდა. აი, ახლა უნდა გაჩვენა. ნახეთ? ხედავთ? როგორ გაიზარდა, როგორ სხვა ფერები აქვს, სადაც ახალია. ქვემოთაც ასე გამოიტა. მოკლედ ეს ხალხო. მადლობა ყველას. გაგებისთვის, მხარდაჭერისთვის, გვერდში დგომისთვის, სიყვარულისთვის და ავი, მიყვარხართ. ჩემი ნაწილი ხართ. შევიცით.